მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ქეთა და თქვენ მოხვდით ჩემი YouTube არხზე. Თუ ჯერ კიდევ არ გაქვთ არხი გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ, დაალაიქეთ ვიდეოები და არ დაგავიწყლეთ ზარისხი ლაკის გააქტიურება, რომ არ გამოგრჩეთ ჩემი ყოველი მომდევნო ვიდეო. Რაც შეეხება დღევანდელ ვიდეოს, დღეს უნდა გამოვაცხო უმარტივესი ნამცხვარი. Ამ ნამცვარს ვაცხობ უკვე მეორედ და იმედია რომ კარგი გამომივა და გემრიელად მივირთმევ. Ხო და დავიწყოთ. Მოკლედ ნამცვრის გამოსაცხობად დაგჭირდება 5 კვერცხი, ვანილი, 200 გრამი ფქვილი, 200 გრამი შაქარი, 75 გრამი ადუღებული წყალი. Да всё, хоть чем испаргалка. Ак вицерия. Агар махсода да შემთხვევით აღმოაჩინე, რომ იწერია ეს რეცეპტი. Ахла არის ღამის 12 საათი და არ ვიცოდი რა მეკეთებინა, ამიტომ გადავწყვიტე რომ სწორედ ეს ის არის, რაც უნდა გავაკეთო. დავიწყოთ. Ჩემო მეგობრებო, აქეთ სახლში არ მაქვს მიქსერი. მქონდა, მაგრამ არ ვიცი სად დევს. ვარ მარტო. ამიტომ ხელით მომიწევს ათქვეფა, უფრო სწორად, ან ამას დავიხმარებ. Ან არ ვიცი. ჩემი თვალები არ შეიმჩნიოთ, რადგან წუხელ გავათენე. სერიალს უყურები და დამათენდა თავზე. Მეგობრებო, მასა გამოიყურება ასე. ცოტას კიდევ მოურევ და შემდეგ უკვე ჟარუნაზე მოვათავსებ და გამოვაცხობ. ესე იგი, მეგობრებო, ჟარუნა უკვე მოვამზადე და ახლა მასას ჩავასხამ. Მოკლედ მეგობრებო, ზოგი აკეთებს კრემით, მაგრამ მე უნდა გავაკეთო მურაბით ან ჯემით. ჯერ ვერ გადავწყვიტე. ადრე რომ გავაკეთე, გავაკეთე ჯემით და უგემრიელესი იყო. თუ არ ვწდები, ვაშლის ჯემით გავაკეთე და მართლა ძალიან გემრიელი იყო. ხო და ახლა არ ვიცი, ნახოთ, მოვიფიქრებ. დავასხათ. ასე იცის უყურადღებობა, დამავიწყდა შემოტრიალება და დაიწვა ეს ნახევარი და მაგრამ არა უშავს. Ასეთია საბოლოო შედეგი. მე ძალიან მომწონს და იმედია გემრიელი იქნება.
Tu მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და არ დაგავიწყდეთ ზარის ღილაკის გააქტიურება, რომ არ გამოტოვოთ ჩემი ყოველი მომდევნო ვიდეო. კარგად!